ჩვენ ვართ მობილური ახალგაზრდული მუშაკები და ახლა მოგიყვებით, საიდან გაჩნდა იდეა ბოშურნიკებისთვის და რატომ არის აუცილებელი ამ იდეის მხარდაჭერა. ახალგაზრდებმა გამოკვეთეს რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა. არ გვაქვს საერთოდ ახალგაზრდული სივრცეები, არ არის კინოთეატრი არც ქალაქში და არც სოფლებში, სადაც ახალგაზრდები შეძლებენ მეგობრებთან ერთად უყურონ ფილმებს, განიხილონ ეს ფილმები, ისაუბრონ დროსა სიამოვნოდ გაატარონ და არ გვაქვს სოფლებში თანამედროვე ლიტერატურით აღჭურვილი ბიბლიოთეკები. ჩვენი პროექტი ბოშურნიკებისთვის მნიშვნელოვნად მოაგვარებს მათ პრობლემებს. წარმოიდგინეთ მანქანა, რომელიც იქნება აღჭურვილი თანამედროვე მხატვრული ლიტერატურით, სამაგიდო თამაშებით და საჭირო ტექნიკით, რომ შევძლოთ ფილმის ჩვენებების გამართვა. ეს მანქანა ივლის ყველგან და ყველა სოფელში, სადაც თუნდაც ერთი ახალგაზრდა მაინც ცხოვრობს. პროექტის განხორციელება ხელს შეუწყობს ახალგაზრდებისთვის საჭირო ინტერესების დაკმაყოფილებას. მათი ცხოვრება გახდება ბევრთვის საინტერესო და მრავალფეროვანი. ისინი შეძლებენ სხვადასხვა სახის უნარების განვითარებასა და გაუმჯობესებას. სწორედ ამიტომ ეს იდეა მიმართულია ახალგაზრდებისთვის საჭირო სერვისების ხელშეწყობისთვის. ვარ კოლეჯ ერქვანის ახალგაზრდული კლუბის წევრი. აქ მაქვს შესაძლებლობა იმისი, რომ ვითამაშოთ სხვადასხვა ინოვაციური სამაგიდო თამაშები, ასევე ვუყუროთ ფილმებს მეგობრებთან ერთად და განვიხილოთ ისინი. მაგრამ სოფლებში მცხოვრებ ბავშვებს არ აქვთ ამის შესაძლებლობა, რომ უყურონ და განიხილონ ფილმები, ან თუნდაც ითამაშონ სამაგიდო თამაშები. დაუჭირეთ მხარი იდეას, თუნდაც ერთი ლარი, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.